სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე, 22 მაისს საქართველოს საპატრიარქოსთან არსებულ ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრს ესტუმრა. აქ საბავშვო წიგნის მეორე ფესტივალი გაიმართა. ფესტივალში მონაწილეობდნენ გამომცემლობები: შემეცნება, დიოგენე, სეზანი, კილო, პეგასი, ქართული ბიოგრაფიული ცენტრი, გორგა და კიდევ არაერთი სხვა გამომცემლობა. გამოვლინდნენ გამარჯვებულებიც. ისინი სხვადასხვა ნომინაციის მიხედვით დააჯილდოვეს. წარმოდგება გამომცემლობა ბაგმი. 2010 წელს გამოცემული საუკეთესო საბავშვო ილუსტრირებული წიგნისთვის „სხაბრები ბექნა ბიჭზე“. ხო, წარმოდგენილი გამოცემული. ქართველი რესპუბლიკის ეფიალი. ქართველი საბავშვო მწერლების სახელით გივცემ თავისუფლებას. დიდი მადლობა მოგახსენოთ აი ამ საპატიო მეტად საპატიო კონკურსის დაარსებისთვის. საბავშვო მწერლები გარკვეული წლებია მოკლებულია ყურადღებას და მე მგონით ეს დაერვა. დიდი მადლობა. ფესტივალის ორგანიზატორია ცაგერისა და ლენტეხის მთავარეპისკოპოსი სტეფანე. ჩვენ თხოვეთ გამომცემლობებს და ავტორებს, რათა წარმოედგინათ 2010 წელს თავის ნამუშევარი, საბავშვო წიგნები, რომლებიც უკვე გამოცემულია და ასევე ავტორებს თხოვეთ მათი ნამუშევრები წარმოედგინათ ჯერ კიდევ გამოუცემელი. ამ ესე იგი ჩვენ გამოცხადებაზე, ესე იგი გამოგვეხმაურა 11 გამომცემლობა გამოგვეხმაურა და 25 ავტორი. მათ შორის მოხდა შერჩევა ამ ესე იგი ამ წიგნებისა და იმ ნამუშევრებისა, რომ ჯერ არ გამოქვეყნებულა. და კრიტერიუმები პირველ რიგში იყო ის, რომ აუცილებლად ეს მაღალი ღირებულებები წინაპლანზე ყოფილიყო, ეს ზნეობრივი ღირებულებები, ფლის სიყვარული, სამშობლოს სიყვარული, ადამიანის სიყვარული, ეს აუცილებელი. მეორე ის, რომ ბავშვებისათვის გასაგები ყოფილიყო და ბავშვისათვის აი ფსიქოლოგიურად მისაღები ყოფილიყო, ეს კარგად გაფორმებული, კარგად დამუშავებული შრიფტი, შერჩეული ილუსტრაცია და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჟიურიმ შეაფასა. ახლა ჟიური შედგებოდა სხვადასხვა მიმართულების ადამიანებისგან, ეს იყვნენ როგორც მწერლები, პროზაიკოსები და პოეტები, ასევე იყვნენ ფსიქოლოგები, იყვნენ მონაწილეობდნენ, სასულიერო პირები მონაწილეობდნენ შერჩევაში, პედაგოგები მონაწილეობდნენ, როგორც სკოლამდელი, ასევე სასკოლო პედაგოგები. მე ვფიქრობ, რომ ეს გარკვეულწილად ყოველწლიურად როცა იქნება ასეთი ფესტივალი და დაჯილდოება, მე ვფიქრობ, ეს დიდ სტიმულს მისცემს საბავშვო ლიტერატურას სწორი მიმართულებით განვითარებისთვის. გამომცემლობა დილა. 2010 წელს გამოცემული საუკეთესო შერეცნებითი წიგნისთვის თბილისი. ხო, წარმოადგენელს გამოცემლობის. ჩვენი გამომცემლობა დაარსდა 2001 წელს, მაგრამ მას დიდი ისტორია უწყობდა წინ. ეს იყო საბავშვო ჟურნალი „დილა“, რომელშიც იბეჭდებოდა ყველა საბავშვო ავტორის ნაწარმოები, თუ რამე იქნებოდა ქართულ ენაზე, და იბეჭდებოდა ასევე შემეცნებითი გასართობი და სხვა შინაარსის წერილები. სწორედ ამან დაუდო საფუძველი შემდეგ წიგნების გამოცემას. პირველი ენციკლოპედია იყო, საყმაწვილო ენციკლოპედია, შემდეგ გამოვიდა საყმაწვილო ბიბლიოთეკის სერია, სადაც შევიდა ქართველი მწერლების ნაწარმოებები, ლექსების, ღაბრები, მოთხრობები მათი, და ენციკლოპედიას კიდევ ცალკე დატვირთვა. აქ არის საქართველოს ისტორია წარმოდგენილი, წარმოდგენილია მსოფლიო ისტორია, წარმოდგენილია ასევე საქართველოს ბუნებრივი საოცრებები, და ბოლო წიგნი, რომელიც ჩვენ წარმოვადგინეთ ამ საბავშვო ფესტივალზე, ეს იყო „ქართული ამბანი“. ამ წიგნების შექმნის იდეა თავისთავად გამიჩნდა, როდესაც ჩემი ვაჟი გახდა, იმასაკისა
რომელსაც უკვე უნდა მიაწოდოს საბავშვო ლიტერატურა. ეს წიგნები არის ყოვლის მომცველი. ესე იგი შედის აბსოლუტურად ყველა სფერო ცხოვრებისეული, როგორც სასწავლო მასალა, პროგრამული მასალა, ისე თვალსაჩინოების გაზრდისათვის აუცილებელი და სასურველი, რაც ამა თუ იმ ასაკის ბავშვს შეეფერება. ეს წიგნები ასაკობრივად გახლავთ დაყოფილი და იმ კლასების სირთულის მიხედვით მასალა იცვლება თორემ. პრინციპი ერთი გახლავთ, მიზანი ერთი გახლავთ. ეს არის შემეცნებითი კითხვებისაგან შემდგარი კრებულები, ყველა სფეროს ამსახველი და ძალიან საინტერესო მეთოდურ პლანში მოქცეული, ბავშვს მიაჯაჭვებს წიგნთან. სულ არ ქონდა თავიდან გააზრებული, რამდენი წიგნი გამოვიდოდა, ფაქტიურად 6 წიგნისაგან შემდგარი კომპლექტი გახლავთ და ერთ-ერთმა დღეს ესეთი ძალიან ბედნიერი ვარ, რომ საპატრიარქოს ესეთი დამსახურებული ჯილდო მივიღე. ცენტრში ასევე გამართა კონცერტი, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ გალობელთა გუნდები და ქართული ფოლკლორული ანსამბლები. წიგნი მართლაც უპირველესი მეგობარი უნდა იყოს ჩვენი. მე ვფიქრობ, რომ უფრო ღრმად უნდა შევხედოთ ამ საკითხს. უნდა მოიშველიოთ ფსიქოლოგები, მხატვრები. აუცილებელია განწყობა უნდა შეიქმნას ბავშვებში წიგნისადმი. აქ გამოგვადგება ჩვენ უზნაძის თეორია განწყობის შესახებ და ასევე მხატვრები. ყველას არ შეუძლია ბავშვისთვის ხატოს. მე მადლობელი ვარ ყველას, ვინც შრომობს ამ დიდ საქმეზე. დაუცვილი იყავი ჩვენ და საქართველო. ამინ.